მოგესალმებით, მე ანა კომლაძევა და ტელეკომპანია ქართული ზეთერში დროა ვილაპარაკოთ. დღევანდელი სტუმარი გახლავთ რობერტ მარგიშვილი. მეტროს მუშაკთა დამოუკიდებელი პროფკავშირების ერთობა 2013-ის წევრი, სამქროს ოსტატი. გამორჩეული ასევე მისი სამოქალაქო პოზიციით, პროფესიონალიზმით და დანარჩენს საუბარში შევიწყობთ. სანამ ბატონ რობერტთან სასაუბროდ გადავიდოდე, თემა, რომელიც დღეს უნდა განვიხილოთ, არის სხვადასხვა ფენის წარმომადგენელი ადამიანების სოციალური საკითხები და შესავლად მინდა წავიკითხო საქართველოს კონსტიტუციიდან ერთ-ერთი მუხლი. კერძოდ, მეხუთე მუხლი, რომელიც ასეს ჟღერს: სოციალური სახელმწიფო. საქართველო არის სოციალური სახელმწიფო. სახელმწიფო ზრუნავს საზოგადოებაში სოციალური სამართლიანობის, სოციალური თანასწორობის და სოციალური სოლიდარობის პრინციპების განმტკიცებაზე. სახელმწიფო ზრუნავს ქვეყნის მთელ ტერიტორიაზე თანაბარ სოციალურ, ეკონომიკურ და დემოგრაფიულ განვითარებაზე, მაღალმთიანი რეგიონების განვითარებისათვის კანონი ქმნის განსაკუთრებულ პირობებს. სახელმწიფო ზრუნავს ადამიანების ჯანმრთელობისა და სოციალურ დაცვაზე, საარსებო მინიმუმითა და ღირსეული საცხოვრებლით უზრუნველყოფაზე, ოჯახის კეთილდღეობის დაცვაზე. სახელმწიფო ხელს უწყობს მოქალაქეს დასაქმებაში, საარსებო მინიმუმის უზრუნველყოფის პირობები განისაზღვრება კანონით. სახელმწიფო ზრუნავს გარემოს დაცვასა და ბუნებრივი რესურსების რაციონალურ სარგებლობაზე. სახელმწიფო ზრუნავს ეროვნული ფასეულობებისა და თვითმყოფადობის, კულტურული მემკვიდრეობის დაცვაზე, განათლების, მეცნიერებისა და კულტურის განვითარებაზე. სახელმწიფო ზრუნავს სპორტის განვითარებაზე, ჯანსაღი ცხოვრების წესის დამკვიდრებაზე, ბავშვებსა და ახალგაზრდებისთვის ფიზიკური აღზრდასა და სპორტში მათ ჩართულობაზე. სახელმწიფო ზრუნავს უცხოეთში მცხოვრები თანამემამულეების სამშობლოსთან კავშირის შენარჩუნებასა და განვითარებას. მოკლედ, ეს საკითხებია, რომლებზეც ევალება სახელმწიფოს იზრუნოს. ბატონო რობერტ, მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. თქვენი აზრით და ამ მოცემულობაში რამდენად ასრულებს სახელმწიფო კონსტიტუციაში გაწერილ მის მოვალეობებს და პასუხისმგებლობას ქვეყნის წინაშე იმაზე, თუ რაზე უნდა იზრუნოს? მოგესალმებით ბატონო, დიდი მადლობა მოწვევისთვის. აი, ეხლა თქვენ რა წაიკითხეთ, იმდენად იყოს რომანა, თქვამი რომ აი მე რო არ ვიყო აი სიტუაცი ჩემი წლის აღმოადგენელი და არ ვიცი, არ უცოდი რა ხდებოდა, ჩავკვირდი რომ აქ ყველაფერი კარგადაა, მაგრამ განა სახელმწიფოს დამოკიდებულებას შრომელი ადამიანების მიმართ ამას რომ აქვია, აი ჩვენ შეიძლება ყველაფერი დავუბრუნოთ, რაც გინდა ოპტიმისტიკაცი იყოს, სახელმწიფო შენზე ფიქრობს, მაგრამ ზრუნვას ვერ დავარვით რა. ეს არ არის ადამიანური ზრუნვა რა. აი ეს დამოკიდებულება მე რო აი უცებ რომ მოხაზო ეს კონტურები, რაზეც მაგ საუბარი, ჩვენთან დამოკიდებულება, შრომელებთან დამოკიდებულება, ეს არის უბრალოდ რეწვა. რეწვა, რეწავენ თევს, თევს აშენებენ, თევს ცხიმს უკიდებენ, რომ საკმელად კარგი იყოს. აი ეს დამოკიდებულება სახელმწიფოს ჩვენთან და ნუ რავის, ნუ შეიძლება რომ აი ამ სიტყვების მიმართ რაღაც კეთილი აზრი გნევს და მართლა ვიღა ზრუნავს ჩვენზე. თუ ზრუნავს, მაშინ აი ეს ციფრები მითხარით, 90 წუთში რატო ტოვებს ერთი ადამიანი, ერთი ქართველი საქართველოს მოქალაქე თავის ქვეყანას და მიდის არა სამოგზაუროდ, არა კვალიფიკაციის სასამაღლოდ, არამედ ლუკმა პურის საშუალებლად, ხო? რომ ოჯახი გადაარჩინოს და როგორ კოლაბორაციაში შეიძლება სასიკვდილო კოლაბორაციაში ხდება უცხო ქვეყანაში, უცხო გარემოში, სადაც არაფერი მისთვის ნათელი არ არის. ენაც კი წარმოიდგინეთ, ენაც კი. ჩვენ ახლა როგორი ხალხი ვართ? ისე ოპტიმისტები ვართ და ძალიან ვჯერა იმ ხალხის, რომ მართლა მიდიან და თავის საქმეს აკეთებენ და ოჯახს გადაარჩენ, მაგრამ რა ტანჯო წამება თუ გვის, რა ფსიქიკად, რა ნერვებად, რა ჯანმრთელობად. ბევრი იღუპება, უბრალოდ ამაზე არ ვსაუბრობ რა. და ეხლა თუ ეს კანონში რა წერია სახელმწიფოს ჩვენდამი დამოკიდებულება, მე ცოტაჭი მეპარება რა. აი ისო ხელფასი როცა ასენები რომ საარსებო მინიმუმთო აღარ იხმარება ეს სიტყვა რა. აი ამ საარსებო მინიმუმს არც ერთი ნორმალური განვითარებული ქვეყანა თავის მოსახლესთან არ ხმარობს. როგორი და უბირიც იყოს, აი ჩემნაირი ადამიანი, შრომელი, შავი მუშა,
იმის წინაშეც არსებო მინიმუმი აღარა საცხოვრებელი ხელფასი ქვია მაგას და ადამიანმა უნდა იცხოვროს და არა იარსებოს მიუხედავად იმისა მისი უნარჩვევებისა და გაქანებისა ყველა ახლა გიგანტურ ნაშრომებს და ბესელერებს ვერ დავწერ და ოქროს მედლებს ვერ ჩამოვიტანთ ოლიმპიადა არა ჩვენს გვაქვს ამ ქვეყანაში უფლება ცხოვრებისა იმიტომ რომ ამ ქვეყნის უფასოვანი მოქალაქეები ვართ ჩვენი აი შეხედულებები და თუ გინდათ პოლიტიკური და ზნეობრივი სტატუსით და ეს ნაკლებად იწვის ჩემში ეს აი რა გითხრათ მე ამის აღჯერა და ეს ისევე ფასადურია როგორც მრავალი სხვა აღარ დავიწყებ ახლა მთის რეგიონებში აღარ დავიწყებ ახლა ბუნების და ეკოლოგიის დაცვაზე იმაზე საუბარს თუ დაგაინტერესებს ალკე ვისაუბრებ ეს დამოკიდებულება არ არის ის რასაც ეს ქვეყანა იმსახურებს და ჩვენი ხალხი იმსახურებს მე მგონი მე უფრო კრიტიკული ვარ და აი ამ ჩვენ მართლობას დღევანდელს კი არა საერთოდ და პოლიტიკოსების მიმართ მე ძალიან ბევრი შეკითხვა მართლობების მიმართ ძალიან ბევრი შეკითხვა მაქვს გამიშთა მთელი ეს უახლოეს 30 წელი ნამდვილად გეთანხმებით და არ ვიცი ჩვენს სახელმწიფოში ალბათ იშვიათად მოიძებნება ადამიანი ვინც გრძნობს საკუთარ თავზე ზრუნვას სახელმწიფოს მხრიდან. სამწუხაროდ არ ვიცი ჩემი დაკვირვებით ესეა რომ ადამიანებს რცხვენია სიღარიბეზე საუბარი უბრალოდ. რაღაცნაირი დამოკიდებულებაა და მე მახსენდება აქ ესეთი ფრაზა რომ სირცხვილია ღარიბ ქვეყანაში იყო მდიდარი. და პირიქით, დიდარ ქვეყანაში იყო ღარიბი. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ სირცხვილი სულაც არ არის, ვიყოთ ღარიბი, როცა ვართ ღარიბი ქვეყანა. პირიქით, მათ უფრო უნდა რცხვენოდეთ ღარიბ ქვეყანაში მდიდრები რო არიან და აქეთ გამონათებენ, რომ თურმე რაღაც პრობლემები გვაწუხებს და რაღაც საკითხები გვაწუხებს. თქვენი აზრით, საიდან მოდის ეს, აი ჩვენი კულტურიდან, ჩვენი მენტალობიდან, საიდან მოდის ეს, რომ ადამიანებს რცხვენიათ საკუთარ სიღარიბეზე საუბარი. ის რა ისეთ კითხვა დამისი თუ ამას შეიძლება ძალიან გითხავს და ესეთი ის ვილაპარაკოთ რაც შემიერგას შეიძლება არ შეფინის მე მოკლედ და კონკრეტულად მოპასუხობდი მაგრამ ყველაზე დიდ ადამიანს ვისაც ფეხი დაუდგა ამ პლანეტაზე ის თავის სიღარიბეს არ გაუბოდა და გონიერი ხალხი ხო ამას იძახის ყოველთვის მე ღარიბი ვარ ვითარციესო ხო და ჩანაშვილი წარმოვიდან და ეს ყველაზე სიღარიბე სირცხული არ არის რა სიღარიბე არის აი როცა აზრით ღარიბი ხარ აი შენ გვერდზე მდგომ ადამიანს პატივს უარასებ, იმიტომ რომ ის შენაერი არ არის. ან განსხვავებული აზრი რო გაქვს. ვიღაცის ჩაგვრა რო გინდა, აი მაშინ სიყვარულის საერთოდ არაფერი რო არ გიქნის გესმის ადამიანებს შორის, აი ყველაფერს რო გამოყენებით სახით უყურებ, მაშინ ახარ ცუდი და მაშინ ახარ ხარები და აი სულიერ სიღარიბეზე მოგაცხენებ. მე თორე დანარჩენი ხო აი ფინანსური ის ჩვენ და ჩვენ ქვეყანას 1000 ისეთი ეპოქა გამოულია რა. უბრალოდ ახლა ისიც როგორ დაგარო, აი მეც აი კარგად მისმის თქვენი ის როდესაც ჩვენ აი ახალი დაწყებული კონდა ჩემ ორგანიზაციას და ხალხის აქტივობა დავიწყე და საგაფიცოის და მოახერხეთ ის რომ ჩვენი უშუალო უფროსები ხდებოდნენ და რაღაცას ველაპარაკებოდნენ აი შევანიშნე ერთი რა აი გამონათებდნენ რა შეიძლება აი გეუბნებოდნენ რომ კარგი ძმებო რა მოგივიდეთ ქალაქს ესე უჭირს ქვეყანას ესე უჭირს თქვენ მეტროს გაჩერებას აპირებთ რაღაც და მე თვითონ წითოდებოდი ამ დროს რა აი ვიძახდი რომ რა და ხედავდი რომ აი უსამართლობით აი გამწარებულ ხალხს აგურს ეპარებოდა ეს სირცხვილის ნობა და ამით ისინი სარგებლობდნენ კარგად რა. მოდით გავიჭიროთ, კამრები მოვიჭიროთ და ამ თემატიკას ჩვენ ბევრჯერ ავხედეთ რა. უბრალოდ რა გამოვიდა ის, რომ ჩვენ მართლა წელზე მოვიჭიროთ ეს კამრები რა და ესე ვაპირებდით, რომ ესე წელზე მოვიჭიროთ, მაგრამ მათ შეხსნას ეს კამრები და ყელზე მოვიჭიროს და თვითონ საერთოდ კამარს ახმარობდნენ რა. ამიტომ ჩვენი დანაკლებთ მე პოლიტიკოსების მიმართ ერთი ისამართ რა რომ აი არ მიყვარს ეს პოლიტიკოსები განა იმიტომ რომ რაღაცა მაგ ამ პროფესიასთან მე საერთოდ მივიშნებ პროფესია პოლიტიკოსის პროფესია არის იმ წუთს როდესაც შეიქმნა პირველი პროფესია ის თუ არ არის სხვა ჩვენ ვერ ვიარსებებ სხვა ხელობის ხალხი ვერც მასწავლებელი მასწავლებელი ვერც შენებელი ვერც მუშა იმან უნდა დაალაგოს ეს სიტუაცია მაგრამ ცუდად გაიგეს რა ეს ხალხი დიდ უნარჩვევებს იძენენ ხო ამთავრებენ რაღაც აი ძალიან დიდ იმას ალმამატერებს რაღაც გამოსდილებას იძენენ მაგრამ ჩვენი ტიპის განვითარებულ ქვეყნებში ყველაფერი ხდება უკუღმა რა. მე იყენებენ იმისთვის, რომ აი ჩვენ ჩაგვაყენონ ისე დღეში, როგორც დღეს ჩვენ ვართ რა. აი ეს ახლა სხვა აი პოლიტიკოსების ნებისმიერ სიტყვა. აი თქვენ რა ახლა მოგცემთ, რომ ჩვენ 4 წელი უკვე რაღაც აი ესეთი პროგრესული რაღაც ეკონომიკის დისიმაში ვართ, რომელსაც ბევრი ევროპის ქვეყანა ჩვენზე მეტად განვითარებულია, ვერ აუწყო ფეხი და ჩვენ რატომღაც ამ განვითარებაში მოხვდებით რაღაც ამ პოლიტიკოსების ძალით. ახლა ამ ხალხს სრულფენტელა რომ დაუძახო არ ვიქნები მართალი რა, მაგრამ მე კარგად ხვდები, ის ჩვენზე არ ლაპარაკობს, ის ლაპარაკობს თავის თავზე, მის გარემოცვაზე და მათ მართლა კარგად აქვს ზრდა, მნიშვნელობა არა, თვითონ დიდებიან, მათი პარტიული სალაროები თუ არა ჩვენზე მეტად არიან, ჩვენ უბრალოდ წვეტაში ვართ მათგან და ჩვენ საერთოდ არ ვეკითხებით, რა ზრუნვაზეა
ელაპარაკი ჩვენზე. ჩვენ ვართ რაღაც სხვა დანამატი იმისთვის, რომ ალბათ ტაში უნდა უკრათ, რომ მათი ისენი ვართ მეძროვეები და ამ დროში ცხოვრობთ, რომ თვითონ მოღვაწეობენ. ჩვენ არაფერი ფასი არ ავალთ. აი ეს დამოკიდებულება ღუფავს ამას. რა და ეხლა ხალხოთმანო მე როგორ ვარ იცი იმით, რომ საერთოდ არ ამაქვს იმის იმედი, ეხლა რაც გინდა მოხდეს, ისეთ პლატფორმებზე მოხდი, რომელიც ხა ამტკიცებს ხალხი, რომ ერთმართველობა არ შეიძლება, უნდა მრავალპარტიული იყოს, კი? ჩემი თანამებრძოლები არიან მიყვე, მაგრამ ამისის ამჯერა, იმიტომ ისე ტრანსფორმაციას განიცდიან ჩვენი პოლიტიკოსები, ისეთი სახით გვევლინებიან ხანერთგან, ხანმეორეგან, ხანმესამეგან, ამ ხალხისგან არაფერი არ გამოვარა. გამოვა ჩვენგან, ჩვენ ვარ დამნაშავეები სამოქალაქო საზოგადოება და უმეტესი მშრომელი, ყველა მშრომელები ვართ, ხო? ჩვენ თუ არ გავერთიანდით, ჩვენ თუ ერთად არ დავდგეთ და ჩვენი აი ჭეხა ხმა არ მივაწვდინეთ, მათ არაფერი ისე არ გამოვარა. ჩვენი აქტივიზმის გარეშე ყველაფერი არის მოლოვანი. ვიჭერ სამთემებზე ლაპარაკი, რატომ ისეთ რაღაცას ვიძახი, რაც ყველასთვის ნათელია, მაგრამ ჩვენი ხალხის ყველაზე დიდი უბედურება რა არის? ეს საქართველოს მაცხოვრებლის და ქართველების. აი ყველაფერს მივიჩვით რა. აი რაღაც ინფორმაციის მიმღებება, თვითეცით ინფორმაციას ვიღებ, მაგრამ იმას მე გონებაში არ ვატარებთ რა. ყველას გონია, რომ ეს ძალიან დიდი სირთულია, ყველაფერი რთულია, ამათამბძოლა რთულია და ჩვეულებრივი ჩემნაირი ადამიანი მეუბნება, ჩემი ერთი კაცის იმით კაცო არაფერი არ გამოვა და წავალ დასვენება და ძილი არ მოვიკლო და აი ეს პოზიცია ღუფავს. სანგრები ამოთხარეს ჩემნაირმა ხალხმა და აი ამ სანგრებში ჩაცვენ თვითონას, თავიანთი ოჯახის წევრებიც, მაგრამ ბიჭო ეს დამღუპველია რა, ვინღა უნდა დაბჭით ამ ქვეყანაში და აი ამ დიალექტიკას აი ესე მიყვებიან, რომ აი მაგიმიდან მოდის, ეგეც რომ სიღარიბე სიცულია, ხელი განძრია და რა ფორმით გავანძლიო ხელი, როგორ გავანძლიო ხელი? მოპარო, წავართვა, მივიტაცო სხვისი ის. ჩემი აი მაღაზია დავობთ რა, ხელფასის თემა არ ამოვა, ეს არასდროს არ შეიძლება. თუ რაღაც ახლა ხდება, აი რაღაც პატარას დღეს 1800 ლარი არის საშუალო ხელფასი და ამ შრომელებში დავიაროთ და გავიგოთ ვის აქვს ეს 1800 ლარი. არავის. ზუსტად ეს ციფრია, გავუთუმრონა, ჩემმა მეგობრებმა ეკონომისტებმა რო დათვლეს, ხარჯები კი არა, საცხოვრებელი მინიმუმი ერთი ადამიანისთვის. ოჯახში ვართ 4 წევრი, 20 წევრი და კონდეს მინიმუმიშნულობა არა გვაქვს 1800 ლარი, რომ ადამიანმა იცხოვროს და არა იარსებებს რა. ეს გეუბნება საშუალო ხელფასია და არ არის ეგრე ციფრი მარტო. მე ვიცი ხალხი რომელსაც აქვს მართლა, შეიძლება ზოგიერთ მემანქანას 2000-ზე მეტი ხელფასი, მაგრამ ეს ისეთ რა შრომაა, ეს რა ტიტანური შრომაა, ეს მინუს ჯანმრთელობა, მინუს დაავადება, იმწუჭი კი არა ვადებიან, მაგრამ ორგანიზმი ამას აღიქვავს რა. ამდენი უძილო ღამე ხალხს უბრალოდ ძილი აღარ შეუძლია. ისე ამოვარდა გრაფიკიდან. ჩიათურელი მეებს კითხეთ კაცო, ვახტის იმეებში რომ მუშაობენ, რა არის ეს მუშაობა და როგორ ორი კვირა მუშაობ, საწარმოდან ვერ გადიხარ და ორი კვირა ისვენებ. ეს ხაი 21 საუკუნის სიცხრილია, მონობაში გვაბრუნებენ რა. და დღევანდელი პოლიტიკოსების ფორმულა რა არის? იმით კი არ გაგძირს. არ დაშორდა ამ ფეოდალურ დამოკიდებულებას ჩვენ უმარ და უფრო შორს მონოპოლებს. შრომელი და მუშა მათთვის როგორ უნდა იყოს? ის უნდა ვიყოთ უფრო ცენზიო, რა თქმა უნდა, უნდა ვიყოთ ყოველთვის მშიერი. ან შიმშილის გზნობას განვისტიდეთ, ეს რაზე მაქეც საუბარი, აი მინიმუმი რომელიც კანონში წერია, ეს არის როგორც კი კალორიული საკვები არ შედის, აი თქვა უნდა ჭამო პური ამდენი, ხო? და 300 პულსო შეჭამ, სანუჭა ეს მაცხობა მოდის თავისთავად, მაგრამ შიერი იმიტომ ხჩები რომ ხორცი გინდა ამ დროს მიიქრო ადამიანმა, ხო? აი ესე რომ თქვა თან ფომი და აი ამა თუნდაც სუან დგომარეობაში იყოთ რა, იმიტომ რომ თუ შიერი იქენი თუ ისდა და არაფერი, აი გაგზნობინები რომ ამ ქვეყნიური სიკეთე შენთვის არ არის. შენ იმ ქვეყნად შეიძლება რაღაც მოგეწოს და გამოსავალი ის რომ ლოცვა გავაძლიეროთ. დღეს ხო ხა საეკლესიო თემები ესე ახლო მოაქვს და მართული რომელიც ხო საეკლესიო თემებით ესე მანიპულირებს, ხო? ის მართალი არ არის რა. ბევრი ცნობილი პოლიტიკოსი საზრის შემიძლია შეგვიძლია მაგ თემაზე მოუყვანოთ. არ შეიძლება რომ სამოქალაქო იმან ხელმძღვანელმა თქვა ჯულის კანონებით უხელმძღვანელოს ქვეყანას, ხო? აქვს რაღაც სხვანაირი ლავირება უნდა, ხო? რაღაც პარალელური სიაული. ის გეუბნება რომ ესე უნდა იყოს რა. ლოცვა გავაძლიეროთ. ნამდვილად ბატონო რობერტ და სავსებით გეთანხმებით, რომ ამ მდგომარეობიდან გამოსავალი შეიძლება იყოს მხოლოდ და მხოლოდ სამოქალაქო აქტივიზმი და თითოეული ადამიანის ჩართულობა. ყოველას მიერ იმის გააზრება, რომ ერთ ადამიანს ძალიან ბევრი შეუძლია და ჩემი გადაცემაც სწორედ ამ მიზანს ემსახურება. პროფესიით ჟურნალისტი არა ვარ, გადაცემა არის აი ამ სწორედ სამოქალაქო აქტივიზმის მიზნებიდან გამომდინარე და პლატფორმა იმის თვის რომ ჩვენ ამ ქვეყანაში მცხოვრებმა თითოეულმა ადამიანმა შევძლოთ ჩვენი აზრი გამოვხატოთ, ის საკითხები წამოვწიოთ წინ რაც გვაწუხებს და რაც რეალურად ხელს გვიშლის ცხოვრებაში. ჩვენ გვპირდებოდნენ კეთილდღეობას, რომ რამდენიმე წლის განმავლობაში ვიგრძნობდით საკუთარ თავზე ამ კეთილდღეობას, მაგრამ ეს ასე არ მოხდა. პირიქით ქვეყანა სრული კატასტროფის წინაშე დგას, შეიძლება ვთქვათ.
დამონათება კარგია, ხო? მაგრამ ადამიანები შრომობენ, არ არიან ზარმაცები, მაგრამ ამ შრომის ნაკოფი საერთოდ არაფერში არ ადგებათ მათ ელემენტარული ჯამრთელობის მდგომარეობის მოგვარებაც არ შეუძლიათ ამით. დასვენებაზე და შეგულებაზე ხო ზედმეტია საუბარი. მშრომელ ადამიანს, არ ვიცი, წელიწადში ერთხელ იმის საშუალებაც არ აქვს, რომ ერთი კვირა სადმე დაისვენოს, რაც სასიცოცხლოდ აუცილებელია. და ადამიანებს რატომღაც ცდილობენ, რომ დისკრიმინაცია მოახდინონ ადამიანებს და ყველამ თავის საქმეს მიხედოს, პოლიტიკა პოლიტიკოსებმა აკეთონ. და ამით ცდილობენ, რომ ადამიანები დისკრიმინაციით განარიდონ ამ პროცესებს. რასაც მე კატეგორიულად არ ვეთანხმები, იმიტომ რომ პოლიტიკა არის ის, რაც განსაზღვრავს ჩვენი ცხოვრების დონეს, იმას თუ როგორ ცხოვრობთ ქვეყანაში და პირდაპირ აისახება ჩვენზე, ჩვენს ჯანმრთელობაზე აისახება. როდესაც ჯანდაცვის სამინისტრომ გამოაქვეყნა მედიკამენტების სია და მიწერილი თუ რამდენი პროცენტიანი ფასნამატით ყიდულობთ. ეს მერყობდა 300%-დან 300%-ამდე ფასნამატით. რა შეიძლება ეწოდოს აი ამას? კაი არაფერი. ჩემო, აი რა შეიძლება ეწოდოს ამას? ეს უბედურება, ეს კატასტროფა. ეს პოლიტიკა არ არის და ჩვენ არ გვეხება. ხო, ეს არის ისეთი ის რა. ესე იგი, აი მაგას ვიძახი რა, ჩვენ მიმართ მოთხოვნა წაყენებული როგორია, ჩვენ უნდა ვიმუშაოთ ტანით რა მარტო. თავით მუშაობენ ისინი და ჩვენ იმათი აზრის გაპროტესტებაც არ შეგვიძლია. აი ამ ციფრებზე რო ვილაპარაკოთ და ბიჭო, აი ერთ რამეს დავაკვირდეთ რა. ის ხელისუფალი, რომელიც მოდის სათავეში, ხო? აი რა ხდება იმ წუთში, რომ მის საახლობლოს, სამათესაოს, აი მასთან ორგანიზაციულ დაკავშირებულს ნათელი დადგება თავზე იმ წუთში. ისინი არიან საუკეთესო ბიზნესმენები, საუკეთესო მეცნიერები, საუკეთესო მენეჯერები და მათ უნდა მართონ ყველაფერი ის და ბიჭო, აი დავიღალოთ რამდენი გენიოსი რა ამ ქვეყანაში რა. თან ბიჭო, იმით რომ არავინ არავის პასუხს არ თხოვს რა. აი ხავს ხო ისეთი არ ნულოვანი ის გამოაცხადოთ კი სამი ხელისუფლება. აი ჩემი სიტყვა არ ეხება მარტო პირველებს, ბატონ ზვილიაც არ ეხება და მერაბ კოსტავას, რომელსაც იმ შეხელად ამსახურება ისეთი იმიდან ამოგვიყვანეს და შემოგვატრიალესო, მე იმ ხალხს საერთოდ არ გულისმო პირიქით მადლიერება მათთვის, რომელიც წინაშე მდება მაცახეთ. აი ამის მერე ვიძახი ხო? ბიჭო, აი ამ ხელა დანაშაული ჩაიდინე, მიიყვანე ქვეყანა კატასტროფამდე, სოციალურ კატასტროფამდე მაინც, ხო ისე რა და არავინ ამის პასუხს არ მოგწევს და იქ ხო ის გადმოპორტირებულები ხო მოდიან და ბიჭო, კაი პირობაა რა, აი სულ მაგას ვიძახი, ინდულგენციების ყიდვა გაყიდო აზემოთეში, მეტი კი არაფერი რა. ფულიანი თუ მიხვალ, შენ იყიდი ამას, რომ შენ ქონებას არავინ დაემუქრება, თუ არ მოიმატებ, არ დააკლდება, არ გაგიქრება და იქნები. სახელოვანი კაცი იმისთვის მიდის, რომ ჩვენზე ზემოქმედება ქონდეს, თავის სახელწოდების იღებს იმ ინდულგენციას, რომ მერე ქონება დააგროვოს იმანაც, რა ამ სახელის შესაძლებელი რა. უმეტესობა ვინც ეგრე იქცევა და უბრალოდ ახლა ამ ხალხს ზრუნვა მართლა აქვს, მაგრამ თავის ქონებისა, ქალბატონმა იმას არ წინდება და ჩვენზე ზრუნვისთვის აღარც არის. ამიტომ შუმაგას ვიძახი, გამოსავალი სად არის იცით, რომ სახელმწიფო არ დაგვაორგანიზებს იმისთვის, რომ თავისი ხე მოვაჭრენოს, ხო? თვითორგანიზება ჯგუფებში რა. ისეც რომელიც აი ტანჯვის წამებით, გაჭირვებით რაღაცები ხალხი ამას ქნით და მერე-მერე ამასთან ერთად ვიზდებით რა. ჩვენის დისპროცესი ცოტა უფრო ისია. თუ ისინი ამ თავის ბიზნესმენებს და თავისი იგივე პოლიტიკაში მიცხმარება სასახურე პირობებში აყობებენ, ჩვენ თვითონ ხდებით სასტუმში, ვინც ესეთი აქტიური ხალხი ვართ, იმიტომ რომ ვეძებთ ამ წყაროებს, როგორ მიმოქმედოთ კანონიერად, ქვეყანა ზარალი არ მივაყენოთ, ზიანი არ მივაყენოთ და ისე რომ ჩვენი გავაგონოთ ქვემოდან ზემოთ ეს ჩვენი აზრი წავიდეს. შეიძლება დაულაგებიროთ. აი ხა მე რო ვლაპარაკო, შეიძლება ბევრს არ ესმის ჩემი ნათქვამი, რაზე იძახიზო, მაგრამ ეს წარმოიდგინე მარტო ჩემი კი არა. აი ჩემს უკან ხო 50 კაცზე მაინც ვაგე პასუხი, ხო აი დეპოზიტზე ინფლებზე ვიძახი, რომ აი მათი გულის ტკივილია, იმათი ის არის, რომ ხალხი როგორ შეიძლება 20 წელი ერთ საწარმოში მუშაობდე, უმძიმე სამუშაოს აკეთებდე, მეტროში დაცულობაა ყველაზე მთავარი. ქალბატონმა რო ჩადიხარ, იქ დაცული უნდა ამოხვიდეთ და მე კაცი არ მინახია მეტროში ჩასული, პირჯვარი გადაეცემოს. ღმერთო მიშველია, იმიტომ რომ მივეჩი რომ მეტრო არის ყველაზე უტყუარი ტრანსპორტი, ყველაზე უშიშარი ტრანსპორტი და ჩადიდა. ეს ამ ხალხის დამსახურებაა. 20 წელი ეს ხალხი განისტის აი მინიმალურ ხელფასს მომატებას, როცა უკვე ინფლაცია გააცეს, ყველა ციფს მიუგდებენ რაღაცას, გადავუგდებენ რაღაცას. აი ლიფტი არ არსებობს, სოციალური ლიფტი არ გეუბნები, ფინანსური. ახან 20 წელი იმუშავო, შენ ხო პირნათელი ხარ, მეტი გეკუთვნის. ორმაგი მიეცი ამ კაცს ხელფასს, იმდენი მიეცი, რომ ახალი თაობა მოვიდეს იმის გულისთვის, რომ დაინახოს, რომ ესე პატივს ესეთ ნაღდ მუშაკას და სხვა სფეროებში არ ვიძახი და ხალხი ვარ, შემოქმედრიო ყველაფერს, ჩვენ თვითონ ვიცავთ. ეხლა უახლოეს რაღაცებზე მეყვა შორეულებს, არ ვიძახი ეხლა. აი ბალდის პრობლემა ავიღოთ რა. ბიჭო, ეს არის იმ მოსახლეობის, იმ პატარა ულამაზესი სოფლის, აი გმირობა. ერთი სოფელი გმირი ცხოვრობს იქ რა. აი გამოვიდა 9 თვე,
არც აჭმელ სიტყვებს, არც ასმელ სიტყვებს, არც სიცივეს ეთქვება და დგას და იძახის და რას იძახის, ბიჭო, ეს დინარე სადაც ბავშვებს ნათლავდნენ, კაცო, იმ დინარეში მიონსახები და ბავშვები ინათლებოდნენ, ეხლაც იგივე უნდა, ვიღაც ერთხელ ჩაუვარდა ხელში 40 წლით, რომელსაც უნდა რომ ეს დინარე შემოღობოს, ის მთები გაქლიბოს, მოხერხოს, გაალამაზოს, რაღაც ევრორემონტი ჩაუტაროს და ტურისტისთვის ის გახდეს და ორი წლის უკან უყიდია, შეუძენია და ეხლა უნდა თავისი იმის გამოვლინება. აი ხლა მე თქვენ გეუბნებით რომ სახელმწიფო და თქვა იმ რეგიონის მართლობა ცენტრალური სახელმწიფო რაფერ შუაშია. ვინც ესეთ რამეს ჩადის, დამნაშავე არის თუ არ არის? ერთ კაც როცა ამბობს აი ზოგად სიკეთეს, ზოგად ჩვენიერებას, სადაც უკვე ადამიანი გაიზარდა იმ ბუნების შვილია, კაცო, ემიცი შვილია და მისი პატრიოტიზმი თუ აქ რაღაცა და გამოშთა რომ აშკარად აქვს, იმ დინარიდან და ემიციდან იწყება. და ეს ხალხი, გლეხი ხალხი, შრომელი ხალხი გამოდის და იზახის არა და ეს ადგილობრივი მმართველი ხო? ერთხელაც არ შეხოდრია, კაცო. ინტერესი ხო უნდა გამოთქვა, ცხრათვერო გარეთ ხარ, ხო? რატო ხარ გარეთ? ერთი გამაგებინე. რა საჭიროა ეგეთი მართველი? აი, რეგიონულ მართვას მიმართ, ან ცენტრალურ მართვას. ეგეთი მართველი რაში გჭირდებათ? მაგარ რა უნდა გაგიგეთოთ? ეგ არის კოლაბორაციონისტი. ეგ ისევე გადააბარეს იმ ტერიტორიას თურქს, რომელიც ორი იმით მეც თუ მარტო მაგას დავეკითხები. როგორც ნებისმიერ თქვა, თურქი ისე თქვი, ვარ შემოსულ გინრუ, შემოსულ ინტერზე ვიძახი რა. აი ხალხი იცავს ამას, თავის სიწმინდეს იცავს, კაცო. ცენტრალური ხელისუფლებაც ამის ანალოგია, ისაფარებს ხელს, თორე იქ ადგილობრივი ერთი კაცი არ გამოჩნდება და ეხლა მიიღეს რაღაც მეთოდი, იჭერენ არაფრის გულისთვის, მიუვარდნენ, დაჭრეს, იგივე პოლარიზაციას ხალხში აკეთებენ ესენი. მეტი ხო არაფერი შეუძლიათ რა. ერთნაირი იმის სიფხეზე მცხოვრები ხალხი რომ გადაკინონ ერთმანეთს და მერე ხელები უშვითონ. აი ხალხში ხდება ეს ამბავი და რაღაც, თორე აი წარმოგვიდგენ, მაგრამ აი ხო გჯერა თქვენ რომ იმ ხალხის აი გმირულს უს ვერაფერი ვერ დაამარცხებს, სულ რომ მოკლან სათითაოდ ღმერთმო დაიმფარო მაგ იმიდან, აი არაფერი და მერე ჩავალთ ჩვენ მთელი დანარჩენი საქართველო და იმაცახლავებს და იმაზე დავდეთ. ეგეთი ხალხი ვართ, ქართველები და რა უკრათ რა, ფიცრო ამას არავის არ მიცენ და მართლა გავაკეთებთ ეს და აი ესეთი ჯგუფები ჭიათურას ვინ გადაარჩენს? ქალბატონოვანი ხა აი რომელიც ულამაზესი კუთხე, უმდიდრესი კუთხე აქციეს ეხლა ავადმყოფობის და იმის ბუდეთ რა, აი საოცარია რა. ადამიანი ხო, აი შეიძლება ედემის იმა დაგაყენოს, ვიღაც რომ ბაღი მოგანდოს ვიღაცამ რა. და იმის იმით რომ ღორის ღმერთის გაჩენილი შვილია შეუშვა ედემის ბაღში და ორ დღეში მოგიღორებს იქაურობას. ის რო თქვა რომ ღმერთის კვლებაა და მე რამე ქნა, ბიჭო, ადეკი და პატარა მოუზომე, თუ იქ შეშობა გინდა მაინც და არ გამოვიდნენ და ბაღი ბაღა დატოვე. ეგრე უქნეს ჭიათურას, კაცო. მთელ საქართველოს შეგვინახავთ ამდენი სიმდერია და ნაუმარ დაბომბილ და რა ვიცი, რომელი მასაკავს, კაცო, ქალაქს რა. და ხალხი ავატყოფობა იქ არის, ხელფასი იქ არის. ეხლა ეს ზოდი და შუქურთი და სოფრები მიწის ქვეშ მიდის და არაფერი რა. ადგილობრივი მართლები, ეს კრიზის მენეჯერები რასაკეთებენ იქ? არაფერს, ფულს აკეთებენ. იულად რო ვთქვა, ყველა ჯურის ავაზაკი აკეთებს იქ ფულს. ამ ხალხის ხარჯზე, მათი სიცოცხლეების, მათი ჯანმრთელობის და უკვე დანგრეული სახლების ხარჯზე და როგორ უნდა აიტანო სახელმწიფო შენეთ რა? ხო ყავს რეგიონალური მართვა, ხო ყავს ცენტრალური მართვა. ამას როგორ იტან? და ეხლა რაღაცა რო ისე მიხვიდე ჩემნაირი უბირიკაცი რომ მიდეს, მაგრამ შენ პროგრესის რა გესმის ძმაო რა? ეგრე მო რას მოითხოვს პროგრესი რომ ესე ჩაიტანოს მიჭასი ჩვენი ულამაზესი კუთხეები? ძალიან პატარაა საქართველო მაშინ და ჩინურ იმას მივეკებდეთ, ეხლა დაიხელა ტერიტორიაზე, შეიძლება საქართველოს არაფერი და ეგრე ჩაგუწირონ მიწის ქვეშ, კაცო. ეს რა ის არის, კაცო? რა ლოგიკა ამაში და რა აზრია? ხო რა ხან მე პატარა ვარ და სოციალური ის არ გამაჩნია და რაღაც ისე ხმა ვერ უნდა ამოვიღო ამაზე, მაგრამ ვიღებ, მადლობა ღმერთს ვიღებ და აი ამ მებრძოლი ხალხის, აი ამ თვითორგანიზებადი ხალხის იმედზია მთელი ეს ქვეყანა რა. და დრო მოვა რომ ეს ხალხი ჩაანაცვლოს მათ, თორე აქ მათ გვერდში გაზრდილი პოლიტიკოსი კაი არ მოვა რა. თუ ხო იგივე თამაში წესები დაგუწევს თამაში და რა იმასაც მოგიყვანს კი ხედავ თქვენ რა. დიახ, ბატონო რობერტ, ნამდვილად გეთახმებით, რომ სწორედ თქვენაირი ადამიანები თუ შეძლებენ რომ გარდამტეხი ცვლილებები შეიტანონ და თქვენი ორგანიზაციის შესახებ რომ გვიამბოთ. 2013 წლიდან ფუნქციონირებს, რა გამოცდილება დაგიგროვდათ ამ ხნის განმავლობაში, რა რჩევებს მისცემთ თქვათ მათ, ვინც ახლა ფიქრობს პროფკავშირის დაფუძნებაზე, საერთოდ რა კულტურა გვაქვს ამ მიმართულებით? ხო, ეხლა რომ გითხრათ, არა ჩემო, დიდი ის არსებობს, მეთქი ალბათ შევსდები. კი, არა, პროფკავშირული მოძრაობა არის ეს ხალხს მაინც ისეთი წარმოდგენა აქვს, რომ აი ბიჭოებების გამცემი, საგზურობის გამცემი ორგანიზაცია და რაღაც მაგის მაგვარი, მაგრამ აი ეს კომუნისტური მას ეს მოყვებოდა და იყო იმ პერიოდში მასა ესეთი და
ის რასაც ჩვენ წარმოვადგენთ და ვართ, აი ეს მემანქანეების შექმნილება უკავშირია რა. მემანქანეები იყვნენ აი პროკოშირებს შევიდნენ, ნუ შომერმა კაცმა თავი რომ დაიცვა, ხო? ნუ არაფერი მეტი მექანიზმი არ გაგაჩნია, იმიტომ რომ ერთი კაცი როგორც ყოლდა, ხო, როგორც გინდა შინაგანთვისებები და უნარჩვევები გამოირჩეოდა, ნუ გადაგდავენ იმ სამსახურიდან, არავის არ უნდა შენი მოსმენა ვიდუშიჟაზე იერარქიულად მაღაზდა. როცა ეს ჯგუფად ერთიანდები, ხო, მითუმეტეს პროკავშირს ახლა სისხლის სამართლის ისიცავს, ვინც პროკავშირულ მუშაობაში ხელს უშლის დანაშაულია ჩულობული, ხო? ხო და აი მას ერიდებიან და როცა შევიდნენ აი ამ ძველ პროკავშირებში, იმათ აი ამ იდეების გულისის ესენი უფრო მოწინავე იდეებს, ისინი როგორ არიან მეცუც არ ვიტყვი, მაგრამ აი პოზიცია აქვს ისეთი, რომ აი ცესხმაკრის ფუნქციას აკეთებენ რა. აი აკრობენ იმ ცესს, როცა დაძაბულობა ხდება, მაგრამ ჩემ და სამწუხაროდ რასაც უყურებ, აი შრომელების იმას აკრობენ უფრო რა. ისინი დამსაქმებლის საქმეს უფრო აკეთებენ, მათთან უფრო კარგად დანამშრომლებენ რა. აი შრომელთან გაცილებით უჭირდა. ამიტომ თავი უნდა მოიტყო, რომ შენ მაგ იმაში რაღაც შენი აქტივიზმი და ის შეიძლება ან რაღაც ახალი უნდა შეიტანო, ან რაღაც ესეი ამას შეეშვნენ მემანქანეები და აკეთეს. დიდი ტანჯვა წარმოება დაუდგა და ეს დამოუკიდებელი პროკავშირი და არის იმდენი ხალხი სიმეძე თავიდან სულ თბილისის მეტროპოლიტენს 300-მდე მემანქანე ყავს რა და იყო დაახლოებით 250 კაცი მაშინო გაერთიანდა და აი ამ ადამიანების გულის ტკივილზე აიგო რა და ეხლა 250 ადამიანიდან აზრი რომ მოდის ეს ძალიან შეიძლება თუ სუბიექტური იყოს, ეს აზრი უფრო ობიექტურია, ესეთ ფილტრში გადის ეს აზრი, რომ ერთმა თქვა მეორემ განიხილა თუ არ მისაღებია, მაშინ ეჩახოლეს თუ არა და მიიღეს ისეთი, რაც ყველას გამოადგებოდა, აი დაიწყეს ეს მოძრაობა და დაიწყეს ძოლა. ძოლა როგორი სახით, იცი რომ აი უკვე ადმინისტრაცია მათთან შეხვედრაზე არ იძახდა უარს, ხდებოდა და ერთხელ მეორე თქვი რა შეერთხელ, თვე შეერთხელ, ექვს თვე შეერთხელ და ეს გახშირდა და მერე მთავარი პროკავშირი მუშაობა, კოლექტიური ხელშეკრულება ის, რასაც ვერ ხედავ შენ ხელშეკრულებაში, რომელსაც საწარმოგიდებს პროკავშირი ორგანიზაციას კოლექტიური მასი შეკახო რაღაც მოხდება სამატებინე რა. ჩვენ სინამდვილეში ისინი უკვე ასუგადებენ ამას, იმიტომ რომ საფრთხე ექნება თემისი, რომ ეხა ხალხი რომ დაენახოს 300 კაცს ესეთი ხელფასი აქვს სიტყვაზე ან გამოისწორა მდგომარეობა, მე არა, ავტომატურად გადაივსება ის, მაგრამ ჩვენთან ეხა მეტროპოლიტენში არსებობს მეორე პროკავშირი, რომელიც დაახლოებით 3000 წელია, ჩვენ 700 წელია. აი 2013 წელს შეიქმნა და 118 წელი იყო დიდი გაფიცვა იწყებოდა მეტრე გავაჩერეთ მაშინ და მაშინ უკვე სხვა დარგის სცენით შევიდა და ჩვენ საპატივცემულოდ მიხალხმა დაარქვა ამ პროკავშირს მეტროს მუშაკ და მოკლებელი პროკავშირი და აი მიზნები გვაქვს ძალიან ისეთი რა. ეხლა როგორ არის თვითონ აი ყოველ წუთს აი ადამიანები მაქსიმალისტები ვართ რა და აი ბძოლას და აი მე იმითონ ჯერა თვითონ ვაინზებოდი ჯგუფის რომ პატარა გამარჯვებას რო აღწევ, მერე უკვე ეს რაღაცნაირად მოქმედებს გონებაზეც აი პოზიციაზე და გინდა რომ ეს უფრო დიდი და ხელშესახები გახადო რა და დანაშაული ეხლა იმდენია ჩვენთან და მუშების და მშრომელების წინაშე რომ კონდაიტია და დანაშაულებს და ყველაფერს რომ მოერია ეს არ გამოდის. ამიტომ მირჩევ დიდ თემებს, ერთიანდები, მოლაპარაკებაზე მიდიხარ, ნუ მე რამაც ხომერად დაგუჭირა უკვე მხარი და გველაპარაკებო უკვე და ახშა არ ძახიან, ეგეც ხომ მიღწევა, ხო? აი, პარლამენტში ვიყავით, რომ გვინდოდა რა, ეხლა ოსლარიანი მინიმალური ხელფასი მოგესალმებოდ, ხო? კოვიდამდე დავაყენეთ ჩვენ ეს პრობლემა, ბექანასუშვილი დაგვახმარა მაშინ და თავის ენაზე ის და შეიტანა ეს კანონპროექტი. ვიყავით ჩვენ ჩვეულებრივად ეს მუშახალხი მისული, მაგრამ ბეჭებზე გუთხაფუნის ხელი მადლობა გუთხეს, მაგრამ არაო რა ეს დიდი პროკავშირებიო სკელტანიანი იმას შემოიყვანს, ეხლა შრომის კანონში გამოასწორებს 3000 პუნქტზე და ეს ხუთი პუნქტიო შევაჩეროთ, არ არის ჩქარო. დღესაც ისე ოსლარიანი ხელფასი ძევს და არის. თვეში 20 ლარი ხო ჩვენი მინიმალური აზღაურება, რაც კანონში გვიწერია. აი ამის გამოსწორება არ უნდა. ეხლა უფრო ძალიან დიდ პროექტს მოვკიდეთ ხელი და რამდენად გამოგვია არ იცი, იმიტომ რომ აი ნენ კანონებმა ჩაიერა, აი შრომის მედიცინა გვინდა ავაღორძინოთ რა. ჩვენ ქვეყანა შრომის მედიცინა აღარ არსებობს უკვე რა. რაღოდენ გასაკურიც არ უნდა იყოს, რომ არ არის მაგის სპეციალისტი. ჩვეულებრივი მედიცინა გაგცინჯავს რაღაც. მაშინ როცა მთელ სოფლიოში აი ეს ჩიდილია რა. იმიტომ რომ შრომელი ადამიანი ვინც რაღაც ტრამვას იღებს სამსახურში, ან ისე ჯანმრთელობის გაუარესებას, ხო? აი იმის ხელფასი ეგრე არ ხდება რომ მოუწა რაღაც პერიოდის განმავლობაში იმის მიხედვით ვინ როგორ დასკვნას დადებს დასხვის ექიმი თუ ან შრომის დაცვის სპეციალისტი ექიმი, აი იმის მიხედვით ვისი ბრალი ამ კაცს ავატყობა. შეიძლება 5 წელი უხადონ 100%-იანი თუ 80%-იანი ხელფასი, 10 წელი იმის და მიხედვით რა დააშავს. ამიტომ ეს არის ძალიან ისე, აი მაგალითად ჩეხეთში უშუალოდ ჩვენი თანამშრომლის მამა მუშაობდა, როცა აი ესეთ საერთოდ უფასოა, კლევაზე რო არ მიდიოდა, პირველ რიგზე ხელფასი დისკნეს, ნახევარი ხელფასი შემოაჭრეს, მეორე ჯერში სამსახურიდან გავდეს, უარი უთხეს. მე აქ ჯანმრთელი სპეციალისტი მჭირდებიო. შენ ამაში ფულსაჭირდი, მე დიდ ფულს ხდიოდა, რატო არ გაესინჯოდა? ამან ჩვენი იმით მენტალობით რო რა მინდა ექიმთან დავისვენებ, უძდავლებ რაღაცა და სამსახური დაკარგა იმ კაცმა რა. და მერე და მერე რო ჩაუღმავდა, გაიგო რა შეიძლება იყოს საქმე და მართალია ეს პოზიცია რა. იქ მართლა ხალხს ერთმანეთზე მზეკი არ ამოდის და ის და ჰუმანისტები კი არ არიან, მაგრამ კანონებია ისეთი, რომ ის არ
არ უშვებს. ეს ზრუნვა. ხო, აი როგორი ზრუნვა, კი ბატონო, აი ეგეთი ზრუნვა და ეგეთი ზრუნვა მესმის და ეგ რომ მესმის, ამა ზრუნვას როგორ დაარქვა ჩემო ანა, ხო? რაღაც ის არის, არ თავდება. საერთოდ მაგის სპეციალისტი არ აყავს. ნახულაძის ინსტიტუტია განადგურეს, მერე მისევ ისქნეს და სულ ხანშესული ადამიანები მუშაობენ, აკადემიკოსი, ისინი სხვა ის არ აყავთ, აი სპეციალისტები შემორჩნენ. სანამ დროა ამა თუნდა და ჩვენი მოთხოვნა რომ სამედიცინო იმეებში ინსტიტუტებში გაიხსნას ეს დარგი შრომის მედიცინის სპეციალისტები იყოს აი ეს ხალხი ყველა სხვადასხვა დაავადება მეტროში მაგალითად ძალიან უჭერს ხალხს საპენსიო ასაკამდე მისვლა რა ძალიან უჭერს რა იმიტომ რომ იმ კათასენი მომასია რომელიც ჯანმრთელობაზე მოქმედებს და ხაშრომის ინსპექტორი ეგრე განსაული არ არის მოვიდეს შეხედოს და ერთი იმით გადაწყვიტოს ან გამონაბალქვი მეტია ნაკლები მაღალიძება მოქმედებს თუ არა აი ეს ისინი გვინდა და რაღაც აი ეს თემებს ვეჭიდები და თან სოლიდარობა უცხადებთ ყველა შრომელს რომელიც აი მემეშე და ყველას მოუწოდეთ არ დაეზეროს რომ თავის 25 კაცი ჭირდება სულ აი პროკოშენ შექმნას დამოუკიდებ თვითონ იყოს თავისი პრობლემების მართული და არ დააბაროს იმის მე რო ეხა თქვენ თხოვოთ ხა ბატონო ანუ მოდი ჩემ პრობლემს მიხედავ დარწმუნებულია მიმიხედავთ ანუ ისე კარგად ხო ვერა როგორც მე არა მე ხო ზედმიწევით კარგად ვიცი და აი ამას იმავშებით ამის ტირაჟირებას და იმას ვაკეთებ რომ ეს გააკეთეთ არ დაიზაროთ თქვენი თავისთვის იმიტომ რომ თქვენი შვილებია თქვენი ოჯახებია და თქვენი ხელით გაცილებით უკეთ ეს გამოდა ჩვენ ვარ თვითონ მაგის მაგალითები რომ როგორ შეიძლება ერთი უბირი კაცი ხომ გახდეთ და ტელევიზიაში მოსვლას არ ცხენოდეს ახლა ჩემი ჭკუის ასაულებელი ვისა აქვს მაგრამ მე ხო ჩემ მაგალითს ვყავ სხვა სხვა არის საერთოდ რაც ნამდვილად და ზუსტად ეგ უნდა გამოვადგეს ქვეყანას აი ესეთი აქტიური ხალხი ეგ ისა რომ ამ ქვეყანას ჩვენ გავაკოხდავით რა ჩვენი ძალებით და ჩვენი ფეხზე დაყენებით საკუთარი თავს პოლიტიკოსები ამას არ იზამენ ვერ იზამენ უბრალოდ გაუჭირდებათ რა ამათ აი ესეთი მაგალითები რომ ერთი კაია მეორეც და არაფერი არ გამოუვა და ჩვენი ისა ხო ჩაოლებრივი ისა ქვეყანას რითი ვაფასებთ რა მილიონების და მილიარდების ისუთ ხო არა ადამიანი შრომელი ადამიანი როგორ ჟღერს აი მით ფასდება ხო და ამას ჩვენ ვასწავლით როგორ უნდა მოიქცეთ იმიტომ რომ ჩვენ რაც გვიჭირ ჩვენზე კარგად არის ის და იმ გაფისვაში რომ შევდივარ და იმ მეტროსაც რომ ვაჩერებ მე ვეუბნები ამ პრობლემას როგორ უნდა მიხედო ისე რომ ჩემი ენერგია ჩემი მაქსიმუმი გამოიყენო მაგიქმედების კოეფიციენტი რომ სამდე ავწიო აი მაშინ დამიჯერე და მომყევი თორე ყველა გაფიცვიდან უკეთეს პირობებში დასახმებელია კაცო და არა დასახმებული ჩვენ ნაწილობრივ წვეტავ ჩვენ პრობლემას და ისინი სულად აგორებენ კანონმორჩილები ხდებით კაცო შრომის კანონს მემორჩილები თელი ის და აღარა ჩვენ შორის ესეთი რაღაც მეერდოს რა გამიგზება ზოდა არა რა ზბრძანეთ ახლა ჩვენ რომ აქ საუბრობთ და ამ საკითხებს განვიხილავთ ამ წუთებშიც 4000 ახალგაზრდა ქვეყანაში გაფიცულია სრულიად აუტანელი და წარმოუდგენელი სამუშაო პირობების გამო. როგორ შეიძლება ზრუნველი ერქვა სახელმწიფოს და ქვეყანაში იყოს ესეთი პირობები? ეს პირდაპირი დადაშაული მგონია იმ თაობების წინაშე, ვინც ახლა დაზარალებულია აი ამ უკიდურესი დამოკიდებულებით და უკიდურესი მოპყრობით. რასაც განიცდიან იქ დასაქმებულები, სრულიად წარმოუდგენელ ამბებს ყვებიან და სრულიად წარმოუდგენელ პირობებში უწევთ მუშაობა. სტუდენტებს, იმ სტუდენტებს, რომლებიც უნდა ისხდნენ, სწავლობდნენ თავიანთ ნიჭს, ავითარებდნენ და შორე რუპორი პერსპექტივაში ქვეყანას ადგებოდნენ. უწევთ მუშაობა კაზინოში. არ ვიცი რამდენი საათი, 8 და მეტი საათიც დახურულ სივრცეში, უფაერო სივრცეში, სადაც როგორც ამბობენ არის ანტისანიტარიაც, აი ასეთ სივრცეში მუშაობა და მხოლოდ იმიტომ რომ საარსებო წყარო ქონდეთ. კი, ეთანხმებით აბსოლუტურად. მან ცოტა უფრო ღრმა პრობლემაა რა ჩემი აზრით, ხალხო, ანა აქვს სხვა რაღაცა. ჯერ ეგეთი სახელმწიფოს როლზეა ხო ყველაფერი და მართლაც ზამთრობენ თუ სტუდენტებია და ჩვენი ხვანდელი დღეა და ის ვინც უნდა შენ გინდა თუ არ გინდა რეალურად ეს ხალხი განაცხობს რა და ხო და აი უბრალოდ ეს მეტი ხო არ არის ესე მოწყე. უნდა გაწირო ახალგაზრდა ესეთი ეს იწყებს იმისთვის მუშაობას რომ აი სწავლის გადასახადს იშობელი რომელიც აი ჩემერი შომელია და იმდენი არა ახანა და ბანკი ვალს აღარაცებს თვითონ ჩაანაცვლოს ეგ მომენტი ყველაფერს მაგრამ შე როცა სტუდენტს აი უბიძგებ რომ მსგავსი ტიპის ორგანიზაციაში წავიდეს სამუშაოდ აი ეხლა ესეთი სათამაშო ადგილებია ესეთი კოლ ცენტრებია ესეთი რაღაცა ბიჭო ეს ხო არ არის ხო აი მაგალითად პირობაში უნდას კაზინოს და ეხლა ონლაინ კაზინოს არ ვიცი რომ სასწავლო დაწესებული და სამედიცინო დაწესებული და აი ამდენ კილომეტრი დაშორებით ამდენი მით რაღაც გალაგარეთ ეგეთი ის არსებობს რა ქვეყანაში რაღაცა იმის ისა რომ არ უნდა იყოს მაგრამ
ჩო შენ პირდაპირ სტუდენტს უშვებდი სამუშაოდ ხო ჯერ რატო არიცავ ამ სტუდენტს ამ ისწავლებებს რა მაგრამ სტუდენტებს არიცავ მე ბიჭო უფასო საცხოვრებლები არაა ამ სტუდენტებს და მაგაზია ხა ჩემი მეგობრები არიან მაი სტუდენტები და უკვე მესამე თუ მეოთხე წელია მაგაზია ომობენ და ზოგი პირდება ამის გაკეთება ზოგი რა არაფერი მითუმეტეს ამ ტურისტების მომსო საერთოდ ისკნა რა დაანგრია ეგისა და ფასები სადავარდა ხო ბიჭო ჯერ ეს ბავში აქ არ უნდა იმაშებოდეს ა მორგებულად შეუქმენი ეს ისა რომ ისეთ ადგილას დასაქმდეს რომ ისეთი რომ აკონდეს შეულებრივი მითხრა 8 და 12 საათიანი და მთელი დღის გრაფიკით კი რა შეულებრივი სწავლას მო ამათეთა სწავლა დაიწყებული აქვს საერთოდ ბავშვებს რა იმიტომ რომ ისეთ იმაში ჩავარდნენ და ბიჭო იმას მო მაგრამ ის ისი მედათ რომ აი წელს აკადემიურ სავერებ და მეორე წელს დავეწევი მეორე წელს რაღაცა ვიღებ რაღაცა და მე რეალ რუტინაში ვხდები უკვე გამოსავ თან ხელფასაც არ ვხდი რა 700-800 გარი ხელფასი რასაც ეგ ხალხი განისტის არასწორ მილიარდიანი მოგება დადეს შარშა მე არ ვიცი ხა ჩვენი ქვე მაგრამ მნიშვნელობა არ აქვს აძიხარ შენ ამ მაგიდასთან და სად არის აშენებული ხო ეს ონლაინისაა და მთელ სივრცეზე მარტო საქართველოს ყوارემ სახურებიან ეგენია რა 1.9 მილიონი თუ რაღაცა იყო ერთთან ხარ რა მოგება და ესენი ასე მიზერზე კავშირი და 800 500 ლარიან ხელფასებს და აიძულებო ბოდიშ და საპირპარეშოში პირსახოცები გადააფარონ რაღაც და ხავადალიო იმის გაკვირო დიდი ხანი არ დაждენ და არ იჭორავ რაღაც ეგეთ მე მაგნაციებში როგორ იმაშები რა ხავაძებდა ესე რომ გავდიოდ სუ ესეთი დარღოვებია რა მაგიტომ უძახი რომ ბიჭო სახელმწიფო და სახელმწიფო მართველები თავიანთ ფუნქციებს აღარ იმაშებიან ასრულებენ რა ვერ ვიცავენ არ იცავენ ეხლა როგორ წარმოგიდგენთ მსგავსი ტიპის ორგანიზაცია თუ მაღალი ხარდაჭერა არა თუ ისის არა ვიღაც ამფარველობს როგორ გაჩდება მე და თქვენ მომინდოდა ერთი აი ამ ხელა მაგიდა და ამ ხელა ოთახში გავაკეთოთ ეგეთი გეიმინგი და ევოლუშენი ხვალვე დაგანგრევა გალბატონო მაგრამ იმასთან თუ დავდეთ ხელშეკრულება ხო და იმან თუ წვანი აგვინთო ეგრეა რა მაგას ვიძახე ჩვენ რეწვას წარმოებს ეს ხალხი რა ნიშნულობა არა ასაკი არა ნიშნულობა მაგის თუ და ამის წინაშე აი იმ ხალხს მეუბნები ვინც აი სანგარში ზის და არ ამოდის ჩემი ამოს და თქვენ შვილებს მოადგა უკვე თქვენ მომავალ თაობას მოადგა და ეს დრო რო გაივლის იმ თვალებში როგორ უნდა ჩახედო რა ყველაფერი შეიძლება ის მოიგონო მაგრამ ესეთი აი რევოლუციის წინაისენი რომ ხდება ეტაპები შენ ქვეყანაში რომ ძველებს აღარ შეუძლია ძველებურად ხოვრება და ახალი მარიციან და რევოლუცია იმას იზას მე ის კი არა რომ ხადაგებელი მე მინდა ძალიან შემად გამოვიდეს მაგრამ რეალურად ეგეთი სიტუაცია ვეღარ ძლებს ხალხი უკვე რამდენი ღალა ისევა ამ ქვეყნიდან ის რო გაიქცა ის უფრო დაბრუნდება აღებებული აღარ უნდა დაიღალა იმ უცხოეთით რა იშოვა ის არსებო რაღაცა რომ შიმშიგით არ მოკდება 10 წელი და ჩამოვა ფინის ჩამოვა რომ საომრე ჩამოვა რომ წესრიგი დაამყაროს და იქ რასაც მიეჩვია როგორ შრომასაც ის შრომა კონდეს რა კი, ნამდვილად. და ამ დროში, ამ დროს ხო აი შენ, რომელიც აი ხლა ზიხარ და ყველაფერზე თვალები გაქვს დახუჭული და ამა ტაშს უკრავს სელაპივით და ასე თეს რო გადმოგინდებს იმას, რა უნდა უთხრა იმ შემშვილს რა? მაინც და მაინც ის შვილი ხო არ უნდა იმას გიქნან კაცო დაგიღეჭონ და დაგიიმასთან და გადმოგიგდონ და რაღაცა რომ რაღაცაზე წამოდი, ამოდი და რეაქტიურად ეხლა გაცილებით იოლია რა. გაცილებით იოლია რომ ერთმანეთის ფარში დავდგეთ და რაღაცა ვიდრე მერე წესხრები აინტება, მერე უკვე ყველა ერთად დავიწყებით რა. ნამდვილად. ყველა სჭირდება ეს აქტივიზმი, გაერთიანება და სამოქალაქო სოლიდარობა. ზუსტად სოლიდარობა შეიძლება იყოს ის რაც გადაგვარჩენს და რაც გამოგვიყვანს ამ ძიმე სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობიდან, იმიტომ რომ საზოგადოების არც ერთი ფენა ჩვენ ვისაუბრებთ შრომელ დასაქმებულ ადამიანებზე, რომელთა მდგომარეობა ძალიან ძიმეა და ხალხასი რომელსაც იღებენ საერთოდ არანაირ საცხოვრებელ პირველ არანაირ საცხოვრებელი პირობების შექმნაზე არ ყოფნით, სრულიად არ არის ფუნების საგნებზე საუბარი, დასვენებაზე საერთოდ ჯანმრთელობის მდგომარეობას ვერ იწესრიგებენ. ვისაუბრეთ სტუდენტებზე, რომლებსაც ესეთი მძიმე მდგომარეობა უდგათ, იძულებული არიან სხვადასხვა მძიმე სამუშაოებზე იმუშაონ და მე არ მესმის უბრალოდ რა დრო რჩებათ რომ ისწავლონ. და ეს ისაუბაა, რომელმაც უნდა განავითაროს ქვეყანა და შემდეგ შეძლოს დააყენოს ფეხზე და ავყო მივყოთ განვითარებას და პროგრესს. პენსიონერები ავიღოთ და საერთოდ სრულიად წარმოუდგენელ პენსიაზე არიან, როცა ვხედავთ თუნდაც ჩვენ ქვეყანაში ჩამოსულ უცხოელ ტურისტებს როგორ ბედნიერად ატარებენ თავისი პენსიონერობის პერიოდს და ხანდაზმულობას. უბრალოდ შედარებაც კი არ შეიძლება ჩვენთან რა მდგომარეობაში არიან პენსიონერები და მათ ისევ თავიანთ საპენსიო ასაკშიც
უწევთ ძალიან ძიმე შრომის შესრულება, თუნდაც დასუფთავების სამსახურში. აი ვიდეოები რო ვრცელდება ხოლმე, როგორ გვის მოხუცი. კი, თითქოს პოზიტიურია, მაგრამ რა სევდიანია, როგორ შეიძლება ადამიანმა, რომელიც მთელი ცხოვრება იმუშავა და სიბერეშიც კი რომ არის იძულებული, თუნდაც დასუფთავების სამსახურში იმუშაოს მძიმე შრომა შეასრულოს სხვადასხვა პოზიციაზე, რომ პენსია წარმოუდგენელია იყოს ადამიანს, მით უმეტეს ხანდაზმულ ასაკში, როცა ჯანმრთელობის სხვადასხვა პრობლემა წამოიწევს ხოლმე. ამიტომ ჩვენ ქვეყანაში ძალიან დიდი სიფხიზლე გმართებს ერთმანეთის მიმართ სოლიდარობის გრძნობა და რაც მთავარი არ ქონდეს შიში იმის, რომ გამოვხატოთ საკუთარი აზრი. ვიყოთ ერთმანეთის მიმართ სოლიდარულები და ვფიქრობ, რომ სწორედ ეს შეგვიქმნის სამომავლოდ იმ პირობებს, სადაც შევძლებთ ჩვენს კეთილდღეობით ვიცხოვროთ. და მე იმედი მაქვს, რომ აი ესეთი ორგანიზაციები, როგორიც თქვენია ბატონ რობერტ, მაგალითს მისცემს სხვადასხვა სფეროში დასაქმებულ ადამიანებს და მომრავლდება და შევძლებთ ჩვენი უფლებების დაცვას. ძალიან დიდ მადლობას გიხდით მობრძანებისთვის. ამ ძალიან მნიშვნელოვან თემებზე სასაუბროთ და ბოლოს მაინც თქვენ მოგცემ სიტყვას, რას ურჩევდით იმ ადამიანებს, ვით გაამხნევებდით, ვინც ძალიან ძიმე სოციალურ მდგომარეობას განიცდის, გამოსავალს ვერ ხედავს და დათრგუნულია, რას ეტყოდით მაინც საიმედო ნოტაზე რო დავას? ეხლა როგორ არის, აი ძახანაც ვიძახდი, ჩვენ გადავიჩვით იმას, აი ინფორმაციას ვიღებთ ას არ კითხულობთ რა, აი უბრალოდ ყველაზე და დაფრასაც ხდება, რომ ძალა ერთობაში რაღაც აფორმირმი გონია, მე რომ ჩვენ იმაზე გერბზია წარწერი რაღაც. ბიჭო, ეს არის აი უმოკლესი გზა. ეს არის აი ალგორითმი გამარჯვების, აი ისეთ ენაზე დაწერილი, როგორც ბიბლია იწერება, რომ აი ძალიან არაფერი იმაში ჩაკეტკიტება არ ჭირდება, წაიკითხავ, მიხვდები რა. აი გეუბნება თვითონ, რომ აი ძალა ერთობაშია. ხო, ერთ ადამიანს არ ძალგიც იმისისა უნარი არ აქვს, ჩვევა არ აქვს, რომ რაღაცა გადატრიალება მოახდინო, უნდა იყოს რაღაც გენიოსი და ის შენ სფეროში მთლიანი მასერა ამ ერთობაშია რო დავდგეთ და ბიჭო ამ შიშს და იმას განებით, შიში დაძლევადია, ხო? ჩემზე შიშარაკად შეიძლება ქვეყანაზე არ იყოს, იმდენი რამის მეშინი და იმდენი ფობია მაქვს, მაგრამ ყველა ცოცხალი არსება ეგრეა, ხო? ნუ შიში ყველას ისენია, მაგრამ ბიჭო ამ შიშთან თანაცხოვრება შეიძლება მე და ჩემი მეგობრები ვისგანაც მაგალითი ავიღე, რაც უფრო გეშინია, უფრო რაციონალურად მოქმედებს, თუნდა გამოსავალს უფრო მოკლეს ეძებ და პოულობ და მე ერთხელ თუ დაძლიე შიში შეჯერალ დაძლიე, ვაი მამაცობა არის, ხო, მრავალჯერად უკვე გმირობა. აი ამას ვაკეთებ, მე უკვე მოგდის, რომ ეს შიში გაქმარა თანაცხოვრობ ამასთან რა, უბრალოდ გონება უფრო გიციკციკებ და უფრო კარგად და ერთხელ სადე თქვენი დედმამიშვილებო, ეს ქვეყანა გადაყოთ თქვენ შიშებს და მოდი დავანებო და მე ბიჭო რა ხალხი შულები ვარ რა, აი გვარი როცა შემორჩა შენი ხო იმისის გაქრო, შენი ეხა 2 და 3 თავობა ვიცი ჩვენ წინ, ხო, მე ეხა გენეოლოგიური ხე თუ თავადია როგორც არაბო, ხო, რახამ თქვენი გვარი არსებობს, თქვენი წინაპარი იყო ისეთი, რომელიც აი ამ სოციალურ იმაში ხდებოდა, აი გმირობის ის უჩინარი გმირები იყო ყველა ქართველი, ვინ შემორჩა ვისი გვარი ზმოდა, თქვენ რატო დაივიწყეთ ეგ რა, თქვენ კაი დამამიშვილებო რა, ჩვენ ხავს ერთი ისა ჭირი ის ქოქო, ეს ყველაფერი ახსენდება, როცა ალკოჰოლურ აი 3-4 ჭიქა ზამთრობაზე აღარ არის, აი მაშინ მოდის ეს, მაშინ ლომდებიან და მე ეს აი როგორმე ეს პროცესი რო 3-4 ჭიქის პოზიცია რო დღევანდელ დღეს დავაყენოთ, რა უნდა მომიმოქმედოთ, მე არ ვიცი, უფრო ჭკვიანი კაცი უნდა. ამ ხალხს ეშველება რა, მართლა ეს სოციალური აფეთქება მოხდება ამ ქვეყანაში და აღარ მინდა ესე ცხოვრება და ეს პოლიტიკოსების რაღაცაზე ჭკუას ისწავლიან თორემ. იმედია ესე ჭკუად არაფერს არაფერი არ გამოვა. მივა მათ ამდეც ეს პრობლემა და ჩვენ მცდელობა არ უნდა შევწყვიტოთ და უნდა ვილაპარაკოთ. დროა ნამდვილად ვილაპარაკოთ ამ თემებზე გაუჩერებლად. მადლობა ზგერდით ყურადღებისთვის და გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. აი, ძნელობა.